ხაიშთან მომხდარი ავტოავარიის შედეგად მანქანა გადავარდა მდინარე ენგურში, რომელშიც ისხდნენ 4 ადამიანი, მათ შორის 3 რუსეთის მოქალაქე, ერთიც მათი ნათესავი ადგილობრივი მკვიდრი. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტი ადგილზეა მობილიზებული. რთული გეოგრაფიული მდებარეობის მიუხედავად წყალზე სამაშველო საძიებო სამუშაოები გრძელდება. ასევე ჩვენს გვერდით სამაშველო ღონისძიებაში მონაწილეობენ სამეგრელოს ზემო სვანეთის, აჭარის და მესტიის მაშველებიც.